ოქსფორდის კოლეჯი 15-დან 17 წლის მოზარდებს საზაფხულო საერთაშორისო სკოლაში ეპატიჟება. კოლეჯი სწავლის სპორტული აქტივობების და დასვენების უნიკალურ საშუალებას იძლევა. იმისათვის, რომ მოსწავლეები ზაფხულის პერიოდში ძალიან არ გადაეტვირთონ, სპეციალური პროგრამა შემუშავდა, რომლის მიხედვითაც სწავლა არასდროსაა მომაბეზრებელი და დამღლელი. თავისუფალი გაკვეთილები ეთმობა მსოფლიო ლიტერატურას და იმ ნაწარმოებების განხილვას, რომელსაც მოსწავლეები იქ ყოფნის პერიოდში კითხულობენ. გარდა ამისა, კვირაში ერთხელ მოზარდებისათვის ბრიტანეთის სხვადასხვა კუთხეში ექსკურსიები ეწყობა. ოქსფორდის კოლეჯში შესაძლებელია 10-დან 12 წლამდე მოსწავლეების მიღებაც. საზაფხულო სკოლაში ისინი იუმჯობესებენ სასაუბრო ინგლისურს და საფუძვლიანად სწავლობენ ისეთ საგნებს, როგორიც მუსიკის ისტორია და მსოფლიო ისტორია. სიენას უნივერსიტეტი, რომელიც სამხრეთ ტოსკანაში მდებარეობს, ერთ-ერთი უძველესი უნივერსიტეტია იტალიაში. უნივერსიტეტი ეგრეთ წოდებული ზაფხულის გაკვეთილებს მსოფლიო სტუდენტების პირველ კურსელებს თავაზობს. თუ ხართ ფილოსოფიის, ფილოლოგიის და ეკონომიკის ფაკულტეტის სტუდენტი, შეგიძლიათ აღნიშნულ უნივერსიტეტში ზაფხულის ერთი თვე გაატაროთ და მონაწილეობა აკადემიურ კვლევებში მიიღოთ. იგიდან გამომდინარე, რომ საზაფხულო გაკვეთილებზე ადგილები შეზღუდულია და პროგრამა მხოლოდ 50 სტუდენტს გულისხმობს, აპლიკაციების შევსება შემოდგომასაა შესაძლებელი. ჩოგბურთის საერთაშორისო სკოლა ბანაკი ბარსელონაში. 8-დან 20 წლამდე ჩოგბურთით დაინტერესებული ახალგაზრდები მთელი ზაფხულის განმავლობაში აქ ფიზიკურ მომზადებას გადიან. რეგულარული ვარჯიშების გარდა მოსწავლეებისათვის სპეციალურად შექმნილი საზაფხულო საგანმანათლებლო პროგრამა მოქმედებს. სანამ მოსწავლე სკოლაში მოხვდება, სააპლიკაციო ფორმაში უნდა მიუთითოს მისთვის სასურველი საგანი, რომლის მიხედვითაც ზაფხულში სწავლას განაგრძობს. სწავლება ინგლისურ ენაზე მიმდინარეობს. რაც შეეხება სპორტულ აქტივობას, სკოლა ბანაკის მიზანია ჩოგბურთელი მოზარდების ტექნიკა გააუმჯობესოს და საერთაშორისო შეჯიბრებებისათვის მოამზადოს.